მოსახლეობის მრავალფეროვნებასთან ერთად ერთ-ერთი პრობლემა მოსახლეობისთვის არის ბანკში დაგირავებული და იპოთეკური სესხით დაგირავებული ბინები, რომლის დაბრუნებასაც ხანდახან საშველი არადგება და უამრავი ხალხი კარგავს ბინებს, ბანკები უყიდიან იპოთეკას, კერძო იპოთეკარები საქციელი ყველა ზღვარს გადასდება ხოლმე ზოგჯერ და გაჭირვებაშია ეს ხალხი. აი ახლა საქველმოქმედო აქციის ფარგლებში გამოჩნდა კომპანია, რომელიც ამ პრობლემას შეძლების დაგვარად მოგიგვარებთ. იგი ყიდულობს ბინას თავისი ვალიანად და შემდგომ თავის აშენებულ ბინაში ვალების გასტუმრების შემდეგ გაძლევთ თქვენ საცხოვრებელ ფარგლებს.